გამარჯობათ ბატონებო. სამხედრო ფორმის ასლია. ეს სამხედრო მიზონის დამთავრებულები წარმატებით აგრძელებენ გორაშვილი. 2003 წლიდან 2020 ქართული არტილერიის ჩამოყალიბება. 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიება გაიმართება ქვეყნის მასშტაბით, სადაც ტრადიციულად წარმოდგენილი იქნება სამხედრო კომპონენტი. თავდაცვის ძალები ღონისძიებაში მონაწილეობის მიზნით განსაკუთრებულად ემზადება და დღეს თავისუფლების მოედანზე გაიმართა რეპეტიცია, სადაც წარმოდგენილი იყო თავდაცვის ძალების სხვადასხვა სტრუქტურული ქვედანაყოფები. რეპეტიციის ფარგლებში შეჯერდა სცენარით გათვალისწინებული ის ძირითადი დეტალები, რომელიც უკვე 26 მაისს წარმოდგენილი იქნება საზეიმო ღონისძიებაზე. 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის სამხედროებისთვის, რადგანაც კარგად ვიცით თავისუფლების, მშვიდობისა და დამოუკიდებლობის ფასი. დღეს 26 მაისის ძირითადი ღონისძიების რეპეტიცია გაიმართა, სადაც მონაწილეობა მიიღო საქართველოს თავდაცვის ძალების 14 სტრუქტურულმა ქვედანაყოფებმა, მათ შორის წვევანდელთა პირადმა შემადგენლობამ, რომლებიც ფიცის დადების შემდეგ ჩაირიცხებიან საბრძოლო ქვედანაყოფებში და 6 თვის განმავლობაში გაივლიან წვევანდელთა ეროვნულ სამხედრო სამსახურს. საქართველოს 21 სხვადასხვა ქალაქში გაიმართება სამხედრო ტექნიკის აღჭურვილობისა და შეიარაღების გამოფენა და საქართველოს მოსახლეობას ექნება საშუალება დაათვალიეროს, მიიღოს ინფორმაცია და გაეცნოს სხვადასხვა სიახლეებს.